კაცების სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. გამარჯობა, მოგესალმებით. ამჯერად უკვე შაბათია. ო, არ შეეშალა. 21 საათი და 20 წუთი და საქართველოს პირველი არხის ეთერში. უკვე ტრადიციულად, ხო, მეორე ჯერ არის, უკვე ტრადიციულად ეთერშია გადაცემა კაცები და ჩვენი სპონსორია კრისტალბეთი. როგორ ხართ? იმას საკურთხევით რო გაზის ჭიკა რა ძისე რო ხორბალიც უნდა დაუპასო ხორბალი და ეს ღვინო უნდა მოუსხარა ღვინო კი არა წყალი ანუ მე წყალი რატომ ისხია მაშინ აქედან კითხვა როგორ ხართ ჩემი წყალია გადასარევად კარგად სახლში წინ წაიწია მშენებლობაში წინ წავიწია და იმ ეტაპზე მივედი სადაც უკვე წინ ვიღარ წაიწა. უკვე საბანკო ინსტიტუციები წყვეტენ გავაგზელე. თუ ამ ეტაპზე გაჩერდი. ბეტონის ბოძების ქვეშ მომიწევს ყოფნა. სამთრის გატარება. გადახურე? გადავხურედი ახ. გილოცავ. არ მათოს, არ მაწვიმს. გიორგი, შენ როგორ ხარ? რაღაცნაირად გადა. მადლობთ. ბოდიში რა შეგახურე? არ უნდა გვეკითხა. მე მეგონა დათოს იმით დავიწყებდით. ივენთით. დღეს არის დათოს ივენთი. აა, ხო. დღეს ჩაწერის დღეს, ანუ ეთერის დღეს არა, ეს ვინც ახავართ, ყველა ერთად შეგვიძლია რომ ახლა დათოს მიულოცოთ დაბადების დღე. დათო ისეთ ასაკშია რომ ასაკს არ ეკითხებია. თუ თვითონ არ წამოწდა? არა, ვიტყვი პირდაპირ, ამ ხუმრობაში აგერს 53 წელი გამოვიარე. მართლა? კი. ისეთ ასაკშია, რომ ასაკს არ ეკითხებიან და უკვე ტექსტ დათვალიერება უწევს. და პირველი ჯერიდან ვერ გაიულის. არა, ისეთ ასაკშია, რომ დაბადების მოწმობა თუ დაკარგა, თუ გადახერხავდაშ გოლებს და ითვლითო, ისე ვერ მიხოდები. კარგი. გილოცავ. მადლობა. კარგი ბიჭი ხარ შენ. მადლობა. მადლობა. გადავიდეთ ახალ ამბებზე. მიდი ახლა დაწხე. დავწხოთ მართლაც. დავწხოთ. ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა განაცხადა, რომ 100 ტონი თამბაქოც უნდა დაიბეგროს. ანუ ჩეორები კოლოფში თამბაქო იყიდება, ის ხო იბეგრება? ან დასათვლელი ხო იბეგრება? და 100 ტონიც უნდა დაიბეგროს. აქამდე არ იბეგრებოდა? არა და ამიტომ ბევრი ხალხი გადასული იყო ხოლმე თუთუნს ყიდულობდნენ და ხო, ეხა გადავლენ ჩამოსასხმელ თან. რაღაც ნაპრალი როი. გამო ინიციატივით რომ ჩამოსასხმელი აი მიხვალ გადაკრავ? არა, ისე ნახე, 100 ტონი უნდა აი დაიბეგროს, ხო? იქ თუ ისინი ლიტრებით დაიწყებენ გაყიდვას, ანუ კი არა ტონიან, რაღაც ქუჩაში ჩაასხამენ და მოგცემენ. უკვე 100 ტონი აღარა. უკვე ჩამოსასხმელია. მერე გამოვა ანეს ან შემდეგი ფინანსთა მინისტრი და იტყვის რომ მე მგონი დროა რომ ჩამოსასხმელი თამბაქოც დაუბეგროს. კი, მერე შემდეგი იქნება ესე სიგრძეზე დახრიან და ერთი მეტრი. ხო. მერე მივარტიამდე კილობაიტებით რო გავიგე. უნდა დაიბეგროს 100 ტონი თამბაქო თუ არა? შერაზე კი არ ვეწევი ასე რომ ისემს გიქნიათ. სასწორიც უნდა დაიბეგროს. რითაც წონი. ორივე პინა ხო? და იფუაში რო რაღაცა არის. ღერძ. მე წინააღმდეგი ვარ მაინც რო დაიმაქო. თუ ჩატარდა მილიონმა ადამიანმა მაგინოს. სალომე ზურაბიშვილმა მოსიარულე მკვდრების სერიალი თუ გახსოვთ? კი. და ტერმინატორის პროდიუსერებს უმასპინძლა. მოსიარულე მკვდრების სერიალი არის? კი. Walking Dead.
მე უბრალოდ მასშტაბებელი მე ძახდა ერთი რა. მასშტაბებელ პედაგოგიო ხდე. ვისი ეთიკის პედაგოგი. მეთქი იმას ხო არ შეხვდა. ვისი მასშტაბებელი გაზახდა? სკოლის ფსიქოლოგი. მოვიდა მოსიარულე. დამრიგებელი. ხო? ეს მოკლედ ეს პროდიუსერები საქართველოში ორგანიზაციის ხალები კინოსა და ტელევიზიაში აი ამ ორგანიზაციის მოწვევით არიან ჩამოსული. და რა, აქ უნდა გადაიღონ ახლა მოსიარულე მკვლევები? და რაზე მოილაპარაკეს? არ ამგონია, ალბათ რაღაც ამეგიდით იყო, მაგრამ შეიძლება, იმიტომ რომ ფორსაჟი დამთავრდა გადაღებები და საკმაოდ წარმატებით ჩაიარა, როგორც არ დამთავრებულა. ეთერში გავა დამთავრებული იქნა, ანუ ორი დღე დარჩა. 31-ში ამთავრებ. დაამატეს ერთი. ვინ დიზელმა დარეკა? ვან. და ის რაღაც. და რაზე მოილაპარაკეს აბა პრეზიდენტმა და იმან თუ? იმაზე. სიარულე მკვლევების პროდიუსერი. ხო. ურთიერთავდაუსმენლობის ფაქტიდან ეს. მე მგონი თქვენ რომ ჩანელზე გადავწეთ. ინსპირაცია ამ სერიალის ინსპირაცია ვინც იყო? თავი მოსიარულე მკვლევი. როი სახიობებს ვაჩვენოთ. როგორ უნდა? ან შეიძლება ის და ეს მემორანდუმი რომ არჩევნებში არ ჩაერევი. ტერმინატორის და მოსიარულე მკვლევი. სულ ხო პრობლემა იყო კუდრების ისა. სიები. ნაწილეობა არჩევნებში. შენ ხო უყურებ მაგას? მეც უყურებ. დავამთავრე. ვის გულ შემატკივრო? შენ ეთიკის პედაგოგს. აბა დააკავეს შამანი. უი ეს და იყო. ხო, ჩვენ ქონდა ეს ახალი ამბავი იყო მაშინ, რამოდენიმე თვის წინ, სადაც რუსეთის ჩრდილოეთიდან დაიძრა ვიღაც შამანი, რომ პუტინი უნდა გამდევნო მოსკოვიდან, ბოროტი ძალაო და ეს დააკავეს ახალი შამანი. დააკავეს თუ გააკავეს? დაწყებული ქონდა უკვე შელოცვა და გააკავეს. აი, კაჩებოდა. ლევი სხვათაშორის ამას რო დააკავე თვალყურს ვადევნებდა, ჯერა უგორეს შავი პიარი, როგორც იცი ამას. ამას რა ადევნებდი თვალყურს? აი აი ამას. საიდან ადევნებდი? უფრო მაინტერესებს. იუს რო დაიძრა იმის მომენტში გადადა მაინტერესებს. შამანს რა ძალა აქ? შამანური. არა, არა, მართლა. ზებუნებრი. ანუ არა, რა შეიძლება შეიძლება. ზებუნებრი. აბა, ანუ შეუძლია გამოიწვიოს რაღაცა ჭექა ქოხილი? თუ ხო, ხო, არა, სწორად მომყვები. თუ რაღაცა არსება მოვიდეს მიწიდან და გადაჭამოს მოსახლეობა. ორივე. ერთდროულადაც შეუძლია. ჭექა ქოხილი და არსება დადის. თუ გამოცდილი შამანია რა. ხო, მაგრამ ეს თუ ესე ფეხით დადიოდა. მე კიდე მეგონა რომ შამანი ძღოლი ვერ გამოიწვია იქ. და ჩაიყვანოს იმ მაგარი ნიუსი 1000 არ ექნება გავლი. სალომე ზურაბიშვილი ამ შამანის პროდიუსერი. შემდეგი რო ეგრე. ინდონეზიაში ახალი კოდექსის მისაღებად ემზადებიან, რომლის მიხედვითაც იმ პირებს, ვისაც ქორწინების გარეშე ექნება სექსი, სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში გადასცემენ. ან თუ არ არის ოფიციალურად ცოლი, ეს არავითარ შემთხვევაში არ იქნება დაშვებული. კანონ პროექტის მიხედვით დაუქორწინებელი წყვილები $7,000 დაჯარიმდებიან. 10 რაღა იყო? ხო, ეს რაღაცა. რაღაც ის არის ეს 10. ხო. ორივე სიჭერე? ხო, აი ეს $7,000 არ ვიცი, ალბათ ბიჭი, მე პატიჟებ. მე ვიხდი. და ამ 700-ს რო გადაიხდი. რაღაცა პერიოდი მაინც გაქვს. დაგაცდიან რაღაცა. წუჭი წამოყრიან, არ ვიცი, ხო. და ხო და მე მაინტერესებს თვითონ როგორ ხდება ეს დაჯარიმება, ანუ უნდა შეუსრონ, ხო? და ვიღაცა დაადგა თავზე თქვენი საბუთები. ხო, ალბათ. ისეც ერთი წუთი ძვირფასო თუ რაღაცა. ჩემი შარვალის საძა მაგრამ. თან საინტერესო სიტუაცია იქნება. და პირდაპირ გამზადებული რო გაქვს $7,000? მადდე. რო შემოვლენ იქდეს მაგიდაზე რა. შემოვლენ რო დააკაკუნებ და ფულს გაყოფს. ქვემოდა. ნუ კარებს, არა, კარებს ვიღებ გონდეს რა, შიშველი ხარ. აბსოლუტ ხაპ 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 გაიქცევ. ვაჟი. და რა სიმსახურება ეს კანონი? წესიერებას. და? შესაძლოა იმასაც. ძალიან ბევრი არიან, 200 მილიონი კაცია. პატარა ტერიტორიაზე და აღარ გამრავლდნენ. მე რეკ ოფიციალურად დაქორწინდა. არ გამრავლდეთო კი არეუნებიან.
რა არის ისე? კიდე თუ არა ცოლკმარი იყავით. ეს შენგესმის ეგრე. ო ინდონეზია ეგ სხვა კულტურა არის. ბიჭო, ისეთ პატარა ტერიტორიაზეა 200 მილიონი ადამიანი, რომ მალე გასამრავლებელი ადგილიც არ ექნება. სადღაც ხო უნდა განმარტოვდე. რომ დანარჩენმა 200 მილიონი. შეიძლება მორიგეობა შემოიღონ რა. ერთი ადგილი ყო. არა, არა. არა, არა, ის არის რა, რაღაც სიგნალზე ყველა ტრიალდება ერთი. აქ ესე მე მოტრიალდები იქ რჩება ერთი და ესე რა, როდის მოგიწევს. გადავიდე ჩემბეგზე, თორე უკვე რაღაც არა გძალავენ მე მგონი. როგორ? ადევნე ერთი თვალყური მაგას. ნახე, შესაძლოაო, იმედი დავიტოვოთ რომ არა გძალავენ. ამ კანონის ინიციატორი შემდეგი შემდეგკვირა შეხვდება სალომე ზურაბზე. შენ უკვე სკეჯულს უკეთებ, ხო? კენიაში დაიბადა ზებრა, რომელსაც ძოლების ნაცვლად თეთრი ლაქები აქვს. ო! ბრაკი ზებრა გამოდგა. რა ლამაზია, ნახე. мама შორიდან უყურებს, რომელიც ზებრა არა, ლაქებიანი, რომელიც ხოველია? ლეოპარდი. ვერ შეჭამა ეს დედა ზებრა. რაღაცა პრინცი, ის თავისი გაიტანა. საყვარელია ძაან. ხო და ის არის რამე დედას აქ ნამიმუნარი თუ რაღაცა მუტაციის ამბავია? და აწი ესეთი ზებრები წამოვლენ. არ ვიცი, ხა სალომე შეხვდება ამ წარმოვადგენებს. გავიგებთ. გამოგიგზავნა გიო გამთენაძემ. ვაძინებ მგზავრებს სტამბულამდე 70 ლარად, მხოლოდ გოლდენის ოფისში. რეზო. ანუ ვაძინებ ანუ ვინც აი ხონ მგზავრი რო არ იძინებს. ჭირვეულობს ტელევიზორის ყურება. ეს მოდის და აძინებს. სუ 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 სუ. აუ და ეგრო ნახო. რეზო, რეზო რო დადეს. და მე რა ჩუმად გამოდის. დაიც. სტამბულამდე როგორ არის? გამიტანა. სტამბულამდე გამგუძებელი არ არის და მე. სტამბულამდე თუ გაიხვიცა კი ბრუნებს 70 ლარს. კაი, სტამბულამდე სტამბულში მე რეზე დაქვიდებს. გაგვიძებს. სტამბულამდე თუ აძინებს ოფისში რა თუ აძინებს და არ ავტობუსში. არა, მე გადააწყვის. გამოგვიგზავნა ლადო ბალახაძემ ლამაზი ლობია. გაიტა 50-ზე. გემრიელობაზე თავს არდებს. არა, გემრიელობა ეს რა და ვერ გაიტა. და სილამაზე კიდე ისეთ საკამათო. ვიმს ჩელოთ. ბატონო. აბა ეს ენახეთ. მე რა ესე? ამის გამომცხობი შემდეგი შემდეგი შემდეგია. მიართმევს ამ ლობიანს? არა, აცხობს ლამას ხაჭაპურს. და მე აქვს პრეზიდენტის რაღაც ივენტია. ხო, აი ვარგისიანი ლობიანის არ არის ან ისეთი. ლამაზია, ხო? ლამაზია. რაღაცა სახელებიო, უმციკვლო ლობიანი. აა, როგორ ნავითაროს? ალანი ლობიანი. ის ლობიანი რო ჩატარდება იქ გამოჩნდება ლამაზია თუ არა. ლობიანი შეიძლება კი აყვეს ლამაზი. ლობიანების საერთაშორისო კონკურსზე რო ხაჭაპურია შეპარული. გადაცმული. ეს იყო დღეისათვის ახალი ამბები, რაც ქონდა. გადავდივართ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. ტრადიციულად ეს არის სტუმრის ბლოკი და დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ჩოგბურთელი მარიამ ბოლქვაძე. გამარჯობა მარიამ. გამარჯობა. პირველ რიგში გილოცავ. გიყურეთ მთელი ოჯახით. რას ულოცავთ? ამასაც დაბადებით. არა, ამერიკის ღია ჩემპიონატზე კვალიფიკაცია გაიარა სამი თამაში, მე კიდე ერთი თამაში ძირითად წრეში მოიგო და მე ერთი გოგონა ესეთი პლიშკოვა. იმასთან ქალბატონი. ამ ქალბატონი და იმასთან არ გამოგვიდა. იმას დაუტმო. დაუტმო, დიდი დაუტმო. თვითონ ეჩქარებოდა სამოსასწორებელი. ეს ეს სიტუაცია კარგი კენი რო დაუტმო. ხო და სანამ დრო არის პირველი ეს რო გავაკეთოთ რო ხელი მომიწერო, მე ეს ვიცი რომ ძალიან მიშვიათი იქნება და გაძვირდება. ხელის მოწერაზე სამუშაო მაქვს, იმიტომ რომ რაღაცა მიეჭხავნე და ეგ არის თქონდა. ცუდი სიტყვა და ერთი წამი. ცუდია. აქედანაც მოაწერე და მერე გავჭრი. აქედან კარგად მოაწერე რა. ცუდად მოაწერე, იმიტომ რომ მარცხენათი წერ. მე მარცხენე ხარ, პოლიტიკურა. დაახლოებით ესე გაიჭრება. კი. დიდი მადლობა. ინტერგეტოებია გოგონა. არა, ეს. აი, ატოსთვის მეც გეჩუქები.
რა ვიცი, რა ვიცი. როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? ჩვენც კარგად ვართ. ე. გარბის წლები დაწერო. აი ხარო ვიყურებს ამ ახალგაზრდებს ვიცინით. მაიმუნო. ეხლა რა პერიოდში ხარ? საქართველოში ხარ? ვარჯიშობ თუ მიდი ხარ საქმე თუ რა ხდება? ეხლა ორი კვირა დავისვენე. ეხლა საქართველოში უნდა ვარჯიშო ალბათ ერთი თვე, შეიძლება ერთი თვე ცოტა მეტი და მერე წავალსადმე. ოღონდ ჯერსად. ალბათ შერმანჩინე ჩვენ ევროპაში რა. ეს დასასვენებლად თუ? არა, ტურნირების ათამაშოთ. ეხლა უკვე ამ კვირაში დავიწყე ვარჯიში, მაგრამ ისე ლაითად შეიძლება მარტო ფიზიკურად და უკვე ჩოგბურთ შემდეგ კვირდანს დავიწყე. ეხლა რო უყურებ ასი ახლოდან ჩოგბურთენ სამყოსიც ნანახი. ესა, ნავრატილო მომყავს ცვილის ნანახი. რა არის ცვილის ნიჟო? ო და რაო? ეს როგორ ლაპარაკობს? ირაკლი არის, რა ქვია, შენ მოყვარული ჩოგბურთელი? მოყვარული, კი. კი, მოყვარული. მე მგონი ეს კორტეუსეც დავდიოდით, როგორც გაირკვა. მართლა, რომელზე დადიოდი? პარკის პარკში. მე ჩოგბურთელი. შენ თამაშობდი? კი, მე დავდიოდი სამედიცინოსთან. მე მანაც დავდიოდი. მართლა? მადუფრო დადიოდი თუ? მან. აჰა, ხედავ, საიდან არის? არა, ხო შეიძლება მე დაიკოს გვითამაშია. მოყვარულთა ტურნირზე, მედია ტურნირზე. ხო, წვილში გამოვედით. აი გიორგი მოსეულე მკვრები გახდა. მადრო ჩოგბურთელი მკვარია. აი გიორგი. ქუთაისში არა გვაქვს კორტები. გააქვთ კორტები. კორტი. კორტი ქვია იმ. არი, მაგრამ რაღაცა არ. დაღმართზია? აღმართე რა თქვია. ყოველთვის არა გქონდა პინგ-პონგის მაგი და ხომაგიც გქონდა. აგეღო ხელში ჩოგანი ერთი. პინგ-პონგი მეთამაში. აჰა. როგორც ვატყობ ეს სპორტსმენები შევიდნენ. ყველა ხა სპორტსმენებს გაინტერესებს. რამე თუ გაინტერესებს სპორტსმენები? რაღაცა შეკითხები გვა მე პირადად მაგარი ყოველთვის მაინტერესებს აი ამ დიდ ტურნირებზე რა ხდება პრინციპი. პატარებზე ვიცით რა ხდება. პატარებზე დავდივარ. ეხა იყავი შენ ამერიკაში და მარტო იყავი რაც დავიკითხეთ ხო? მარტო იყავ მარტო. ან ჩემ ტრენერი აპირებდა ჩამოსვას, მაგრამ ბოლო მომენტში რაღაც პრობლემა შეექმნა და ვერ ჩამოვიდა. გადაგაგდო ქვია. გადაგაგდო ზუსტად და ოჯახთან ერთად დასასვენებლად წავიდა და აი ეგ არის უკვე ძალიან გადამარტო. ესე დადიოდი ნიუ-იორკში და უკაცრავად US Open-ის სათა. ხო, არა, დადიოდა მესაჭიროი მომწურთნე. და იმდენად არ მოელოდი რომ ესეთი კარგი შედეგი მექნებოდა რომ მეთქი წავალ მარტო დეჩემაც შემთავაზე რომ წავმოყვები მაგრამ არაუშავს იყოს წავალ მარტო თქო მაინც მაგრამ ჩამოვალდა რაღაცეებს მე ბურთის მომწოდებელიც არა ვინ არ ხარ არა ვინ საერთოდ მე რატო არ გვითხარ ანუ ეს როგორ ხდება აი და რეგისტრის ხო არის რა კი არ ძველი თუ გჭირდება რო რამე ხასიათზე ყოველთვის იქნება. ამის გარანტიას ვიძლევ. ხასიათზე ყოველთვის იქნება. მე ვარ ხასიათის მწვრთნელი. კიდე უნდა აიყო, აიყვან ფიზიკური მომზადება, უშუალოდ ჩოგბურთი. და ჩვენ ერთად მე სამწვრთნელი შევხვდა. რაც ვიცა. რაც მინახია სამწვრთნელო ლოჟა როც არის ხომ ერთი 10 კაცი ზის ალბათ ხო რაღაცა. აა კი, ანუ გააჩნია კვალიფაინში. საერთოდ კვალიფაინში შეგეძლო რომ წვრთნელა გეთამაშა, გეთამაშე კიდე ლაპარაკა. კვალიფაინში ერთზე ახალ. ხო, მე არავინ არ მყავდა რეალურად რომ ელაპარაკა და მე მართლა ფურცელზე მეწერა, ჩამოწერილი მქონდა, რაზეც უნდა მეფიქრა და მან მაგას კითხულობდი ხოლმე რა, მართლა. ან რას მე უნებოდა მწერი და ჩემი ტრენერი თამაშობდა იმას ვიწერდი და მე მაგას კითხულობდი. ცოტა გული მომიკვდა ახლა. ნომერი შეგაცნე გამირეკეთა. მის გამწემი მაგა. ხალხის რაოდენობით თუა, ნუ გაიჭირებ, ჩვენი ფული წამოადეთი 200 კაცი. დაინახონ რომ მაგარა ხარ. ბევრი ქართველი იყვნენ სხვათა შორის, თამაშებზე მოდიოდნენ, ჩემ რაოდენიმე მეგობარს აღმოჩნდა რომ იქ იყვნენ და ეგ ძალიან სასიამოვნოა. იმ თამაშს რო უყურეთ, მესამე ჩოგანთა რო წააგეთ, ძალიან შეხეული ქონდა ფეხი. იოდა თუ სტიქციო ფუქციოდა კიოდა ძალიან ან მაგიტო არ მოველოდი არანაირ შედეგს რო ჩავედი ან თავიდანვე რო თავიდანვე კიოდა ძალიან ისე წახვედი ხო მარა ნუ და თან არავინ არ წაგვარ რაღაცები მოხრობა არის დაიცა ჩეულებრივი ჯამრთელების ჩემპიონატი იყო
ეს ძალფეხა უმზრდნელო. ჩავიდა და თითქმის მოიგო. ეს რო ორი ფეხით ჩავიდა, ესე. რო ჩადიხარ საცხოვრობ, რო ძალიან ბევრი ადამიანი ჩადის, ხო? ჯერ ძირითადად ბადეში იმდენია და ეხა კვალიფიკაცია. და ყოველას პლუს თავისი ტრენერები ვიღაცები ხო ყავთ? ყოველას არა. ზოგიერთ სამს. ვისაც გაუმართლა. ანუ ხო ჩადიხარ, შენ თვითონ ჩავ, ანუ ზოგადად ტურნირი გთავაზობს, ძალიან კარგ სასტუმროს, თუმცა დარჩები, თუმცა შენ თვითონ სადღაც სხვაგან დაჯავშნი და ესე გაძლევენ დღეში რაღაცა რაოდენობა თანხას და მაგ თანხას შეგვიძლია ჩაეტიო, შეგვიძლია უფრო ნაკლებ დახარჯო, მეტი ანუ შენზე არის უკვე დამ. ესე მე რომელ სასტუმროს მიადეგი? რა ძალიან იაფად ვიპოვე სასტრო ახლოს კორტებთან რა და ფული ჩამოიტანე? ფული მომიჩადა რა. ვა. მე კონდა შოპინგი. ანუ მე თქვი ეკონომიას გავაკეთებ თქო რა ვიცოდი მართლა თუ მოვიგებდი ამეთ. მე რომ მოიგე მე მაინც ვერ გადავიდი. მე გამორსული რა უნდა დაე. მე რომ აღარ გადავედი მეთქე кайბედი აქ ამ სასტუმროს და ბარემ დავრჩები. სუმა ინტერესებს რა. აი ეს მსაჯილოა ზემო ჩამოსკუპული იმას რომ გლიჯო და გადმოაგდო. ძალით თუ შემთხვევით? ვითომ შემთხვევით? შემთხვევით. შემთხვევით არაფერი არ მოხდება. არაფერი და ერთი ხუჭი. ვაი! მესამეზე უკვე რა მაგას ისევ მე ვარ. არა პრობლემა. გადაჯექი. რა ჩამოდის იმ სკამინომი მიიაქცე. შუაში კი არის, ცოტა აქეთ. ხელს რა იბარ. სხვა სახეობებს თუ აკვირდები? სპორტის. არა, ზოგადად ჩოგბურთის ყურებაც არ მიყვარს დიდი. ხო, რატო არ უყვარს? ჩოგბურთებს დაკვირებული არ უყვარს ჩოგბურთის ყურება. რამე ის არის? მეც არ მიყვარს სხვა რო ჭამს იმის ყურება. დააფიქსირა რაშია პროფესია. რა არის? ეკასაფირი მაგარი. თელი ცხოვრება ჭამდა კიდე სხვა ჭამას უყურებს. ანუ მართლა ეგ პრინციპია ზუსტად ანუ ყოველდღე რო თამაშობ. ეს ერთმანეთის პროფესიონალებს. ეხლა შენ ხარ 150 153. ვაიმე, 60 და რამა თქმევი. მე მგონი ოღონდ არ ვიცი, მაგრამ ბოლოს რომ შემოწმე 156 ვიყავ. 150? ეხლა 16. რამდენი გეგმა გაქრო აი დავუშვათ შემდეგი წლისთვის უნდა ვიყო. ხო, თან სხვა შეიძლება სეზონი დაიწყოს 300, ხო, რომელიც 300 ეულში იყო და იქიდან დაიწყო და ეხლა აქამდე ჩამოვიდა. რა თქმა უნდა 202, ხო? ხო, რო დავიწყე. და ეს ძალიან მე როგორც გულებით რაც ვიცი ძალიან მაგარი შედეგი. კი, დიდი ნახტომი იყო. მე ვიყავი რომ ვთამაშობდი სადღაც მე 3 მილიარდზე. ეხა მოსახლეობა გაიზარდა და ალბათ უკვე 7 მილიარდი. ხა 7 მილიარდში ვარ ნახტად რა. შენ ჩოგბურთი გითამაშია? იმას ჩოგბურთი არ ეხება, რასაც ასაკეთებ. მე მეუბნები? დავდიოდი ჯოგბურთზე. ხო აქ მოყოლ კედელზე რომ მიაყენეს. კედელს ვთამაშობდი. კედელთან ვთამაშობდი. ნახევარ ჯოგბურთი აქ ვთამაშე. კორტზე კორტზე ვერ გაგამი. რა კორტები ხო? იქაც ვთამაშობდი. ხო, მაგრამ სახლის წინ ქონდა თონეც ახლა. თონეს გაყვა. ხო მარა ხო ეს ბავშვებს ხოლმე დაადგა შობლები დაარწმულა რომ აკუთა დიდი პერსპექტივა არა ხო ეს ყველაფერზე დაყავხარ და ყველას იქ დავრჩი მარა ნუ ამასაც თამაშობ ხო შენ არ დადიოდი სხვა სახეობა რაღაცა ფარიკა ობა ეს აი ცეკვაზე დავყავდი დედაჩანს გასწორდეს იქნებო მარა არაფერი არ მოშვამ ანუ ეხაც მოხრილი ყო სუ მოხრილი ვარ მხრებში რა ეს ჩოგბურთი ხრის მე მაგიტო ვარ მოხრილი მე თონემ ცოტა წამოწია მაგრამ ძმა ის იმას რო აკრო გაეზარდა ისე მოხრილი ვარჯიში რამდენად მოდით ხო? დიმიდი, ბათუმელი ხარ ხო? კი, ბათუმელი ვარ. ჩემ მეზობელია ბათუმში. კი, ეგეც კაი. შენ მეზობელი ხარ თუ ბათუმელი, რო ჩამოყალი მე? ბათუმში ძმაკ ისა რა ქვია, ნავსაყუდელი, ნავსაყუდელი უხდება ბათუმში. ჩემი ნავსაყუდელიც უკანა ქუჩაზე ფაქტობრივად ჩემს უკან ცხოვრობს. ზანაირი კაცი, ბათუმში აქ ნავსაყუდელი და ბრიტანიაში გადახურული. ნიგოსეცი სამშობლო. და თეჯოლაში გაიზარდა. აა ეს ცეთი. დავჩუმდი იყოს, იო. აა ისა ის დამავიწყე ეს კითხვა. არა, მაგრამ სეტებს და გეიმებს შორის ჩერდებით და წყალს ვსვავთ, ზოგი რაღაცას ჭამს. ბანანს. ბანანს და რაღაცებს ისე. იოგურტს.
შენთან არ ქონდა ეს შეკითხვა დააცადე. არა, მე ვეხმარები. ჩამაზე, კარგია, ცალიო ჩამაზე რაღაცას კითხულობს და დააცადე. შენ უშლიხეს. კონკრეტული რაღაცები რასაც იქ გაძლევენ რომ ესენი უნდა ჩამოდადალიო თუ შეიძლება თქვა ხინკალი ამოიღო. შეიძლება. ხო, და კაბავი. შაურმა. და გეიმებს შორის, როცა პირველი გეიმებია თითო-თითოც გმიჩა. მე ვერ მომვატებ. ხო, და შეიძლება? შეიძლება, რასაც გინდა მართლა იმას შეჭამ კი. ე, რა მაგარია. სულ გაინტერესებს. არა, ეხლა ნახე შემდეგი. მიდი, მიდი. საით მიგვინო რომ შეიძლება. არა, შენი გვინი თუ ესო უფერზე ჩასვა. იქუნდა იყო. იქუნდა იყიდო. და გახსნა იმ. არა, მე მგონი როგორც მე ვიცი ალკოჰოლი არ შეიძლება. კამპოტი. კი. აი, ატმის კამპოტი 3 ლიტრიანი თორეა. გაკლები, გაკლები ატმები. ყველაფერი შეიძლება. აი, ბოლო იმას რომ ვერ იჭამ. ბოლო ატმი. თან მოკლე ჩანგალი თორე. ხელიც აღარ ეტევა, კარგად. თითის წელი თორე. ესე გიჭირა ზი ჩანგალი. ოხ. ანისა რო ჩაარჭაფა მატარზომ საჩსობა უთი. აი სუფთა ქართული იქნება ამ შესვენების დროს რომ აღარა პურმანი გაშევა და ყველას დაუძა. საჯებს გაშემონ საჯები. საჯებს იქრო. და რომ ბავშვები რომ ბავშვები და ბიჭი ლიმონადი და ლიმონა. რაღაცა გამისინჯე ხაჭაპურს მოუჭი. ა? ერთი ქნა. ხო, საჯებს. მე რომ წავდები მიდის. წავდები რომ შემოვა. და პურით რა ჩამო. ხო, საჯერის საჯი რომელიც საჯობდა მეორე თამაშს ბოლოს გითხრა ქართულად. ხო, მადლობაო თქვა. ხულიას ეს ხე. ხოდა ამას 300 დოლარი ხო ქონდა და ხო მოგებული. მადლობა ანდრეებში. ეს ვერ ვახერხი ვახერხი. ხო, არ მე თვითონაც ძალიან გამიკვირდა. ჯერ მე ჩვენ ინგლისურად ვუთხარი და თვითონ ქართულად მითხრა და დღეს ვნახე ქართველი მსაჯი და მითხრა რომ ძალიან მაგარი მსაჯი არისო. მარა საქართველოსიც ნამყოფი არისო და დღეს ვივარაოდი რომ შეიძლება საქართველოსში რო ჩამოვიდა ასწავლეს მადლობა და იქაც მადლობა როგორც არა საქართველოსში რო ჩამოვიდა სხვა რამეს ასწავლე და კარგია რომ გარწამოწდა მადლობა არიო კი ეთყოდნე მაგრამ სხვას იყოს ამულა სხვანაირი ჟღერადობა გადავდივართ ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილზე. მესამე ნაწილი არის დღეს განსხვავებული და ალბათ როგორც მინიმუმ ერთი წელი ესეთი ნაწილი არ გვექნება. ეს არის დავით ლაბაძეს გვინდა რომ მიულოცოთ დაბადების დღე. ოპა! თან სიმღერა. რა სიმღერა. რა დაგვიბერდი. თქვილად არ გამოდის. აბა ამას ისე თუ შეჭამრა სანთელი არ ჩა. თავიდან ტორტი ვიფიქრეთ, მაგრამ ვერ მივხვდით რომ ეს უფრო გაგიხარდებოდა. უნდა სრულად უნდა ჩავედი. რაღაცა ძალიან დიდია. აჰა. ეტარას. ეტარა. და საჩუქარი აუცილებლად. ვიფიქრეთ რომ? ვიფიქრეთ რომ ეს საჩუქარი ძალიან გამილამაზე და საჩუქარი? ისევ ხაბა. დაყო, ნათე, ნაც ჩაი ფიქრი. ეს არის ქაბაბის ნერგები. ამას დარგავ და დიდი ქაბაბი ამო. ბეთანიაში შეგიძლია დათესო ეგ და ამოვა, მაღალ სიმაღლეზეც ამოდის ფოთეშე. ოპა, ეს ფრთხილად. არ გაგიტყდეს. აი, მოდი გადავიდე. თუ იყოს აქ, აი, იდეს. ამის ფული რამდენი უნდა დავდო? ამის ფული რამდენი უნდა დავდო? თუ ფული არ გაგინდა, ქაბაბით გაიტანე.
ხელფასზე ჩამოგეჭრება. ხო, ეხა შემდეგი ნაწილი რაც ამ თემატურად უნდა გავყვეთ. შეიძლება მე რო გავიდე. და ცოტა ხანში ქონიანი პირები. თემატურად ამას რო გავყვეთ, ყველამ უნდა გითხრათ ჩვენ სადღეგრძელო რა. აჰა. ოღონდ ეს სადღეგრძელო ვიფიქრეთ რომ ნებისმიერი სიტყვა რო წამოიძახოთ ჩვენ ამ სიტყვებს. ზრდილობის ფარგლებში ცხარ. ხო, რა თქმა უნდა. და იმ სიტყვიდან უნდა გამოვიდეთ სადღეგრძელოთი და მოგილოცოთ დაბადების დღე. ჩემთვის უკეთესია. ნებისმიერი სიტყვა. ციყვი. როგორ? მასშტაბური ციყვი. რომელი ხარში? დაფა მასშტაბური ციყვი. სამი სიტყვა. პიდა ვიწყო? აუ თუ გინდა გადაიღე ჯერ ხოლმე. ეგრევე ხო სასწაულს. ჩემო დავით. პირველად აიღო ეს ჭიქა ხელში. როგორც ციყვი აგროვებს კაკალს სამთრისთვის. აი ესე მოგეგროვინოს უამრავი წელი შენს ცხოვრებაში, შენს მასშტაბურ ცხოვრებაში. დაფასად იქნება ძალიან მაინც. სანამ შენ სახლზე, შენ წარწერიან დაფასად. ამას უკვე ეს უხდება. კაი, შემდეგი? ვა. არ ნახული? ნახული? ჩოგანი? და ნახული. ნახული სხვა გაგები. ნახული ლუთი. არ ნახული ჩოგანი? ფუმფულა. ფუმფულა. მე ვარ. ფუმფულა ეხა მე ის არის რა ქვია. ის გამიკეთე. მენი. არა. ახცერდი გაკეთა. ახცერდი ქვეყნის პოლკოვნიკი არ მოუხდება. ელექტროია. ჩემო დათო, გენაცვალე. რა შეგენა. ჩემი ფუმფულა ბიჭი ხარში. ბოდიშეთ რა ჩოგანებით ვიქნები. არნახულ სიხარულს გისურვებ კიდე 53 წელი. და მე რა ხარ რაღაცა დაგოსვენე ჩვენ. შენ წუხდება. ამას მეორე სანთელი მოუხდა. ოპა. მე ვარ. მადლობა. გადავიარო. ჯერ შენ ყავი და მე. კი ბატონო. მე. ისე? ზარბაზანი. ხოცხი? ზარბაზანი. ხო. ასტრალი. კარგია, დათოს უხდება ეს. ასტრალი. ხოცხი, ზარბაზანი და ასტრალი. ასტრალი. ხოიცი სამეს უხდება. ხოცხისა. როგორც ფორცხისგან არ გაკეთდება ზარბაზანი. ზარბაზანი, ფოცხი და ზარბაზანი რამოსატანია. ფოცხი ცალკე სიტყვა თუნდა თქვას თუ შეუძლია თქვას, როგორც მორის ფოცხიშვილი თქვა. არა, მოიცა უნდა მორის ფოცხიშვილის პატარა ლექსი. პატარა. ჯემა, მაგრამ ცოტა თამაში უნდა, ჯემო დავით. ფოცხი ზარბაზანი ბოდიში რა ასტრალში ვარ გასული. მაგას რა უხდება კიდე ისე? ეს ირაკლია. დიდი მადლობა ირაკლი, შენ გენაცვალე, შენ გენაცვალე. წავიწე ესე. ფოცხი და ზარბაზანი თქვა? იგი ყო რა, ფოცხი და ზარბაზანი ასტრალში ვარ გასული. ბოდიშამდე მოახომ. უცე. ზარბაზანი აქ უნდა რომ გადაანაწილოს. პირდაპირ. ო, უნდა რომ სამივე სიტყვა ერთ წინადადებაში 4 სიტყვიანში ჩაატარო. რას თამაშობ შენ? ეს ანთო სამივე. სამადლობელო სიტყვითო. კიდე ერთი მარჩასაფიქრებელი და ვამზადებ. არ ვიცი. ვეცდები რა. კაი. სიტყვები? ხოღმა. სიძულვილი. და კატაფალკა. აბა ნახოთ რამე კეთილ სადღეგრძელოს. მოდი დავლოცოთ დათო. აჰა, ლამაზი ლექსიკონი. ოხმა სიძულვილი და კატაპალკა. აბა სამადლობელი მოიხადე მაგითი. არა, დამლოცე კაცო, ბოღმა სიძულვილი კატაპალკა რამბო. კატაპალკა არც ვიცი რას ნიშნავს. კატაპალკა არის?
ედვარი ტაქსი. სადაც რომც არ გადაიხადა. მარტო ის გამიდის. სადაც არ უნდა გააჩერო მაინც იქ. ეს უცნაური ტაქსია. ხო შეგძლე წამოწვეთ ეს. გაგიკვირდება და სხვათა შორის აკები. ჯერ არავის ესე იგი. არ თქვი, ცუდი არავის არაკეთო. არ მოუბრუნებია. ხო. კაი, სამადლობელიშვის სიტყვები მანდ არაფერ არ გამოვა. ციგი. ციგი. ხინკალი. ხინკალი. დათო. პირველი რა იყო? ხინკალი. ციგი. ციგი, ხინკალი და წვნელი. კაი, ამდენ სიტყვებს კაცო, ეს ასაკშია კაცო. დემელა მოაწყდა. რაც გინდა ის გითხარი ბატონო. აწყალებენ. ეს. როცა ყოლენდა. ცხიმიანი ის ხუთია თახუთი. ვინ გააცხიმიანა? კაბა. შიქ თავსმა. ესე იგი, ჩემო ჯიგერო ბიჭებო, 53 წელი ამ თორების ციგნს კითხულა. არა, ლამაზი იყო. მიდე რა იყო ესეთი? მეორე. ხინკალი, ხინკალი. ხინკალი როგორ დაგავიწყო? წვნელი და ხინკალი. ხინკალი ხოჟერო გადავყლავ. კი, შეგიძლია რომ მოეფე. ანუ ხინკალი მონელებულია და წვნელი. წვნელი. აა, მოკლედ დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ. გენაცო. ჩემო კარგო წვნელო, ციგნო და ხინკალო ხალხო. ეს მარტივია, შე როგორ ცით. კი, კი. აა. მოკლედ კიდევ ერთხელ დათო გიოცავ დაბადების დღეს. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან სტუმრად. წარმატებებს გისურვებ, აბა შენიცი. დიდი მადლობა ყველა. ზუსტად ერთ კვირაში შაბათს კვლავ შევხვდებით საქართველოს პირველი არქის ეთერში. ჩვენი სპონსორი კვლავიშნება კრისტალი. აბა. კაცების სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი.